საქართველოს დრიფტის მეფემ ვახო ხურციძემ Red Bull Car Park დრიფტის ფინალში მესამე ადგილი დაიკავა. შეჯიბრის ფინალი თურქეთში გაიმართა და მასში მონაწილეობა 18-მა დრიფტერმა მიიღო. ტურნირის ფინალურ ეტაპზე საქართველო პირველად მონაწილეობდა და ხურციძისთვის ეს პირველი საერთაშორისო ტურნირი იყო. შეჯიბრის გამარჯვებული 20 წლის იორდანიელი დრიფტერი ანას ელჰელო გახდა. მეორე ადგილზე კი იბრაჰიმ უცბასი თურქეთის წარმომადგენელი გავიდა. Very telling.